BMG სულ საერთაშორისო გამოცდილება პერსონალიზებული მედიცინის განათლების ამაღლების კუთხით კიბოს რისკის ტესტების დანერგვა და საერთაშორისო შედეგიანი მაგალითების გაცნობა საქართველოში ონკოლოგიური დიაგნოსტიკური ცენტრის Cellmax Life-ის სამედიცინო დირექტორი მანანა კვეზერელი ამერიკიდან გვერდება პირდაპირ ეთერში უღრმესი მადლობა ქალბატონო მანანა დროის გამონახვისთვის და პირველ რიგში აუცილებლად უნდა გკითხოთ თქვენ შესახებ და თქვენი კომპანიის შესახებ ამომწურავი ინფორმაცია. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის, ძალიან სასიამოვნოა დილამშვიდობის. დიახ, მე გახლავართ თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის კურსდამთავრებული, გავაგრძელე შემდგომი სწავლება სტენფორდის უნივერსიტეტში კალიფორნიაში და კლინიკურ პათოლოგიაში გავაკეთე რეზიდენტურა კალიფორნიის უნივერსიტეტში სან-ფრანცისკოში. ბოლო 3 წელია გახლავართ სამედიცინო დირექტორი გლობალური დიაგნოსტიკური ცენტრის ონკოლოგიის დარგში Cellmax Life, რომელიც მდებარეობს სილიკონ ვალიზე. რაც შეეხება სილიკონ ვალიზე მდებარე ლაბორატორია, ეს ემსახურება ძირითადად ჩრდილოეთ ამერიკის ქვეყნებს და ასევე ევროპის ქვეყნებს, ხოლო ტაიპეიში გვაქვს მეორე ლაბორატორია, ძირითადი ლაბორატორია ტაივანში, რომელიც ემსახურება აზიის ქვეყნებს. Cellmax-ის ლაბორატორია და საერთოდ კომპანია არის დამყარებული, როგორც თქვენ ბრძანეთ, პერსონალიზებული მედიცინის პრინციპზე, ონკოლოგიის დარგში და მიზანია ის, რომ ეს უმაღლესი ტექნოლოგიებით განხორციელებული სხვადასხვა ონკოლოგიური დიაგნოსტიკური და პრევენციული ტესტების გლობალიზაცია მოხდეს, ასე ვთქვათ, მისაწვდომი იყოს, ახალ მისაწვდომი იყოს ყველა ქვეყნისთვის ეკონომიკური სტატუსის მიუხედავად. ზუსტად რა სახის ტესტებს თავაზობთ თქვენ მოსახლეობას და სწორედ რითი გამოირჩევით დიაგნოსტიკურ ბაზარზე, ეს არის საინტერესო. დიახ, რა თქმა უნდა. იმისაც რომ ცოტა მარტივად განსაზღვროთ, უბრალოდ განმარტოთ ეს ტესტები, რომელსაც Cellmax Life-ის თავაზობს მოსახლეობას, მინდა 1-2 სიტყვით ახსენო პერსონალიზებული მედიცინა წნებას მომცემთ. ეს არ არის ახალი ცნება, რა თქმა უნდა. წლების და დეკადების განმავლობაში ეს ცნება ძალიან გათავისებული იყო, თუნდაც სისხლის ტრანსფუზიების დროს, როდესაც ვახდენთ ჩვენ არა რანდომულ გადასხმებს ტრანსფუზიებს, არამედ ვახდენთ ტიპირებას. ასევე ძალიან მარტივი ანალოგი შემიძლია მოგიყვანოთ თვითონ სათოლის შერჩევა და არც ონკოლოგიური სფეროსთვის ყოფილა ეს პერსონალიზება მენეჯმენტი, ანუ პაციენტის მენეჯმენტი ძალიან პერსონალიზებული თვალსაზრისით უცხო, არსებობს მაგალითად ზუზუს კიბოსის ერთ-ერთი სახეობა, რომელიც დეკადების განმავლობაში იმკურნება კონკრეტულად თარგეტული მედიკამენტით, რომელსაც გამოიყენება. ანუ მაგრამ იცით როგორ არის ეს გენომური გაშიფვრის შემდეგ ადამიანის გენომი როდესაც გაიშიფრა, იმის ძალიან დიდი რაოდენობით ინფორმაცია მოგვეცა ჩვენ, ასევე ტექნოლოგიები ძალიან განვითარდა, განსაკუთრებით აქცენტი უნდა გავაკეთო მოცეკულური სიმსივნურ უჯრედებზე, ასევე მომდევნო თაობის სეკვენირებაზე, რომელიც ხშირად მოიხსენიება როგორც NGS-ი, ანუ next gen sequencing და ამ ტექნოლოგიების გამოყენებით და იმ ინფორმაციის გამოყენებით, რომელიც ჩვენ მოგვცა გენომის ადამიანის გენომის გაშიფრამ, ძალიან ადვილად შეგვიძლია უკვე სიმსივნების გენოტიპირება, მუტაციების შესწავლა, ასევე თარგეტული მედიკამენტების მოძებნა, რომელიც იმ კონკრეტული პაციენტის კონკრეტულ სიმსივნეს შეესაბამება უფრო მეტად, უფრო უკეთესად ეფექტური იქნება, ასე ვთქვათ, უფრო ადეკვატური იქნება. ასევე გარდა ამისა, რა თქმა უნდა, რისკის განსაზღვრავასაც არსებითი მნიშვნელობა აქვს, ისე როგორც ჯანსაღ პოპულაციაში, ასევე დაავადებულ პოპულაციაშიც და ამას მნიშვნელობა აქვს თუნდაც იქ და პრევენციის პერსონალიზებისთვის. ეს პრევენციის პერსონალიზებით. როგორ აპირებს Cellmax-ი საქართველოში შემოსვლას და ტესტების დანერგვას? ეს მიმართულება განსაკუთრებით საინტერესო იქნება ჩვენი მაყურებლისთვის. ცხადია და რა ვადებში? კი ბატონო. ამჟამად Cellmax-ი აწარმოებს მოლაპარაკებებს საქართველოში არსებულ ლაბორატორიებთან. ჩვენი პრიორიტეტები არის, რომ ლაბორატორია უნდა იყოს აკრედიტირებული და სერტიფიცირებული და პასუხობდეს შესაბამის სტანდარტებს და ალბათ აგვისტოს ბოლომდე გადაწყდება ის, რომელი ლაბორატორია გახდება ჩვენი პარტნიორი. ეს ლაბორატორია იქნება უფლებამოსილი, რომ მიიღოს წინჯები ნებისმიერი ექიმისგან, ნებისმიერი მოსახლეებთან, ნებისმიერი მოქალაქისგან და ეს წინჯები შემდეგ გამოიგზავნება ამერიკის შეერთებულ შტატებში, სადაც მოხდება ამ წინჯების ანალიზი next gen sequencing-ის საშუალებით სხვადასხვა ტესტების. ხო, ძალიან საინტერესო პროცესია, რომელშიც ვიქნებით აქტიურად ჩართულები. ცხადია, როგორც ჩანს, თქვენ მრავალი პლატფორმა გაქვთ და მრავალი ტესტი ამ პლატფორმებზე დამყარებული. საქართველოში რომელი ტესტით აპირებთ დაწყებას, პირველი ნაბიჯები?
ძალიან კარგი კითხვა. დიახ, მრავალი ტესტია და მრავალი პლატფორმაა, როგორც მე ვახსენე, ეს ფაქტიურად ფარავს ეს ტესტები და პლატფორმები Cellmax Life-ის მენიუში ფარავს თითქმის ყველაფერს, ეს დიაგნოსტიკიდან დაწყებული მონიტორები დამთავრებული და ასევე ჯანსაღ პოპულაციას, მაგრამ თქვენ როგორც თქვენ შეკითხვას მოპასუხეთ გაქვთ, შემოვალთ ალბათ ძირითადად რისკის ტესტით, ანუ კიბოს რისკის ტესტით. და რაში მდგომარეობს ეს კიბოს რისკის ტესტი? ეს არის პირველ რიგში მინდა ვახსენო, რომ ეს იქნება ხელმისაწვდომი ფინანსური პროცესში და ამის ფასს ვერ მოგასწრით, მაგრამ ხელმისაწვდომი ამავდროულად იქნება ძალიან ინფორმატიული. ეს არის 99 ფინზე დამყარებული NGS-ის ტესტი, რომელიც არის ასოცირებული 20-ზე მეტ კიბოს რისკთან. და ეს ტესტები არის ვალიდირებული ისევე როგორც სისხლზე, ასევე ნერვზე. რადგან ნერვზეს მოგროვება ძალიან მარტივია და შესაძლებელია თვითონ სახლის პირობებშიც კი, ამიტომ ნერვზით დავიწყებთ ჩვენ ამ შემთხვევაში. როგორც მოგახსენებთ, პარტნიორი ლაბორატორიაში გაიგზავნება ეს იმჯები და ეს პარტნიორი ლაბორატორია გამოაგზავნით შემდეგ ჩვენთან ამ ტესტებს. და რითი დაეხმარება სწორედ ეს არის, გავდენ მან ბოჯის ვიხდი გაწყვეტინებ, დაავადებულ პაციენტს რითი დაეხმარება სწორედ ეს ტესტები არის ასევე ძალიან მნიშვნელოვანი, რა იქნება მთავარი ღირებულება ტესტების. დიახ, აბსოლუტურად გეთანხმებით. ეს ტესტები საერთოდ გენეტიკური კიბოს რისკის ტესტი გათვლილი არის არა მხოლოდ დაავადებულ ადამიანზე, არამედ პირიქით ჯანსაღ ადამიანზე, რომელიც არის მაღალი რისკის ადამიანი. თვითონ მაღალი რისკის განსაზღვრა ეს ცოტა უფრო ვრცელი თემაა, მაგრამ აი ძალიან მარტივად მაგალითი რომ მოგიყვანოთ და დაუშვათ ადამიანი, რომელსაც აქვს კიბოს ისტორია ოჯახის, ანუ რამდენიმე თაობა არის დაავადებული კიბოთი, ან კიდევ ერთი და იგივე თაობაში 2-ზე მეტი ადამიანი დაავადებული კიბოთი, მაგალითად ქალი, რომელსაც აქვს დედა და დაავადებული ძუძვის და საკვერცხის კიბოთის განსაზღვრა ეს შეიძლება იყოს მაღალი რისკის და ეს იქნება ძალიან ისეთი ოპტიმალური კანდიდატი ამ ტესტისთვის. და რაში დაგვეხმარება მართალია, ეს ტესტი არ არის ეზოთერული ტესტი, როგორც რამდენიმე წლის წინ ემონათ, ეს არის პირიქით არის ესეთი ტესტი, რომელიც ძალიან პრაქტიკულია და შესაძლებელია პრევენცია, პერსონალიზება პრევენციის. აი მაგალითისათვის დაუშვათ ეს ადამიანი ანჯელინა ჯოლის ეფექტით უნდათ. გეტყვით ამაზეც. რა შეიძლება რომ მოხდეს? დაუშვათ თუ სკრინინგი იწყება ძუძვის კიბოსი დაახლოებით 50 წლიდან, მაგრამ ადამიანი არის მატარებელი რაღაცა მუტაციის, რომელიც თანდაყოლილია. მაშინ მისი პრევენცია სხვანაირად მოხდება. მაშინ შესაძლებელია მისი პერსონალიზება. ანუ სანამ 50 წლის გახდეთ, მანამდე დაიწყება, რა თქმა უნდა, ძალიან ადრე დაიწყება ამის სკრინინგი, ინტერვალებით შეიცვლება. თუ კი წელიწადში ერთხელ არის ნორმა, მაშინ შეიძლება გაიზარდოს შემცირდეს ინტერვალით, რა თქმა უნდა. ანჯელინა ჯოლის ეფექტი ძალიან მნიშვნელოვანი იყო ასევე, რა თქმა უნდა, ანჯელინა ჯოლი იყო თვითონ მაღალი რისკის ინდივიდი, რომელსაც აღმოაჩნდა ეს ბრაკა მუტაცია და მან გაიარა ფაქტურად ძალიან რადიკალური ქირურგიული ჩარევა, ბილატერალური მასტექტომია და ოპერექტომია. შეიძლება ეს ასეთი მიდგომა ყველასთვის მისაღები არ იყოს, მაგრამ გაიდლაინების მიხედვით, ნაციონალური კიბოს გაიდლაინების მიხედვით ეს ოპტიმალურია. მაგრამ შეიძლება ზოგმა არ მიიღოს ეს, რა თქმა უნდა, ეს როგორც რადიკალური ჩარევა, მაგრამ არსებობს სხვა მეთოდებიც, დაუშვათ როგორც ინტერვალების შემცირება, სკრინინგის ადრე დაწყება და ასე შემდეგ. რაც შეეხება ეს არადაავადებულ ადამიანებზეა საუბარი ამ შემთხვევაში, მხოლოდ მაღალი რისკის არადაავადებულ ადამიანებს. რაც შეეხება დაავადებულ ადამიანებს, მათთვისაც ასეთი მნიშვნელობა აქვს, განსაკუთრებით ზოგიერთ შემთხვევაში, დაუშვათ საკვერცხის კიბოს შემთხვევაში, თვითონ გაიდლაინების მიხედვით, არსებობს რამდენიმე მედიკამენტი, რომელიც განისაზღვრება და ეფექტური იქნება ამ მუტაციების არსებობის ან არარსებობის შემთხვევაში. ძალიან მნიშვნელოვანი პროგრამაა და ღონისძიებები, რომელსაც ველოდებით, ნამდვილად საინტერესო და როგორც ჩანს შედეგიანი. Cellmax-ი დიდი რაოდენობით ატარებს კლინიკურ კვლევებს შეერთებულ შტატებში ისეთ ინსტიტუტებთან კოლაბორაციაში, როგორიცაა სტენფორდი, ჯონს ჰოპკინზი, ასევე UCSD. აპირებთ საქართველოში მსგავსი აკადემიური კოლაბორაციების ჩამოყალიბებას, გავდონა მანანა ამ საინტერესო პროექტების ფონზე. დიახ, ძალიან საინტერესო კითხვა. დიახ, Cellmax-ი ძალიან დაინტერესებულია საერთოდ აკადემიური კოლაბორაციებით. ამჟამად ვაწარმოებთ მოლაპარაკებებს თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტთან, კერძოდ ბატონ ზურაბ ვადაჩპორიასთან. ჩართულები ვიქნებით ექიმის მომდენო განათლებაში, ეგრეთ წოდებულ CM-ის კურსებში, რომელიც ძირითადად ემსახურება პერსონალიზებულ მედიცინას და ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ კლინიკურ კვლევებშიც ჩავერთვებით. უღმესი მადლობა. გავდონა მანანა, გელოდებით საქართველოში ამ მეტად მნიშვნელოვანი შედეგიანი პროექტებით. ჩვენ არაერთხელ გვექნება ცხადია შედეგებზე საუბარი და საინტერესო მნიშვნელოვანი პროექტის განხორციელების პროცესზე. მადლობა ჩართვისთვის და თქვენი დროისთვის. მადლობას გიხდით. მანანა კვეზერელი, Cellmax Life-ის სამედიცინო დირექტორი, სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი ამერიკის შეერთებული შტატებიდან ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო აქცენტებით, რომელსაც დროდადრო აუცილებლად მოვიკითხეთ.